მეზობე, რომელიც ჩინაური ცხოველების სადგომში ცხოვრობს, ჯუჯუნა გაბაიძემ ბინაშვილის ციხიდან გამოსახსნელად გაყიდა და თავშესაფრის გარეშე დარჩა. იძულებული გახდა საცხოვრებლად ადგილი ეპოვა, ამიტომ ცხოველების სადგომში რამდენიმე საყოფაცხოვრებო ნივთი შეიტანა და მას შემდეგ კი შვილთან ერთად ქობულეთში ურთულეს პირობებში ცხოვრობს. ამბობს, რომ დახმარება ამ დრომდე არავისთვის უთხოვია. ის ორი საწოლი, მაგი და ერთი ღუმელი და კარადა. ეს ისავეჯია, რომელიც ჯუჟუნა გაბაიძეს საცხოვრებლად გადაკეთებულ პირუტყვის სადგომში აქვს შემორჩენილი. გაბაიძე ყვება, რომ ერთადერთი შვილი თაღლითობის ბრალდებით დააკავეს. დედამ შვილის საპატიმროდან გათავისუფლებისთვის სახლი გაყიდა, რათა საპროცესო შეთანხმების თანხა გადაეხადა. ქირის ფული მე არ მქონდა. არაფერი არ მქონდა, ეს საპროცესო შეტანის თანხა. შემდეგ შემოვედი აქ საცხოვრებლად, გამოვალაგე, გამოვხიხე, გამოწმინდა. შემოვედი აქ. იმიტომ რომ არავინ არ შემეწუხებინა, ან კიდევ ვინმეს არ თქვა გადი გარეთ, ან თანხა გადაეხადა. ასეთ პირობებში შემოვედი აქ. კეთილ ხალხს რა დალევს ქვეყანაზე, შემომთავაზეს დასუფთავებაში. გავედი ვიმუშავე, დახმარებაც დამინიშნე, სადილსაც ხებულობ და ამით გამაქვს თავი. ადგილი, სადაც ცოტა ხნის წინ ძროხები, ქათმები და ბატები ბინადრობდნენ, ამჟამად ჟუჟუნა გაბაიძის და მისი შვილის ერთადერთი თავშესაფარია. ამბობს, რომ დახმარებისთვის არავისთვის მიუმართავს, რადგან ერიდება. ხო, მინდა რომ ერთი ორი ოთახი მქონდეს, სადაც შევიდა ვიცხოვრო. მე ეს თუ მიწას დამითმობენ და გამიკეთებენ, ესეც ჩემთვის საკმარისი ერთი ორი ოთახი რომ ავიშენო და შევიდეს შეკეთებენ. ესე ჩემი პრობლემა. ხო, მომავალი ზამთარი რას იზამს? რითვა დაზღვევი ამ ქოს ქარი არ გადააგდებს. მეტი საშუალება მე არ მაქვს, რომ სადმე ვიყიდო და შევიდე. არაფერი. ძალიან მწვენია ამ თემაზე ლაპარაკი. მაგრამ მქონდა და აღარა მაქვს. მე არ მინდოდა ასეთი რამე მქონებოდა, მაგრამ ცხოვრება მას მოიტანა. ჯუჟუნა გაბაიძე სამი თვის ორსული იყო, როდესაც მეუღლე დაეღუპა და შვილი მარტომ გაზარდა. მისი ერთადერთი ოცნება ხის პატარა სახლის აშენება, სადაც შვილთან ერთად იცხოვრებს.